ეს ჩვენი დედალი. თურმე წითელ კვერცხებს დებს და არ ვიცოდით. სილამაზით გავაკეთეთ ჯეჯილებს. ესე ჩვენი წითელი კვაწუნა კვერცხები. შარშან შავი კვერცხები გვქონდა, წელს რო ვარ წიგნი გვაქცით. ესე იგი, ხნა თუ რა ქვია დედა იმას? მის ფესვებს, ენდროს ფესვებით შეღება ხალხო. ასეთი ლამაზი კვაწუნა გამოვიდა, მაგრამ რო უთხრა 100 კვერცხზე რამდენი დამჭირდება, ხო? იმ ქალბატონმა ყველას ალბათ თავისი უნდა რო გაყიდოს და ღმერთმა ყველას ხელი მოუმართოს, მაგრამ მოტკოებაც არ შეიძლება ასე. 6 ჭიქა დაგჭირდებაო ხალხო ასე, ხო გითხრა დედა? ხო და 6 ჭიქა კვერცხიდან ერთი ცალი იყიდა ხალხო დედაჩემმა. ერთ ცალი, ერთი ჭიქა საღებავით შეღება 70 კვერცხი. ხო. 30 მერე კიდე ცალკე შეღება. ხო და ასე მოტყუება შეიძლება? ამაში რო ახლა 6-ის ჩაეყარა დედაჩემს 6 კვერცხები იქნებოდა შავი, როგორც ჩარჩან ისე მოვტყუვდით.